პენსიონერი პენსიონერმა რა ახალგაზრდები არიან უმუშევრები და ძირითადად ეს ახალგაზრდები დასაქმდნენ იმუშავონ აი ეს უნდა გაიყოს და მშენებლობა წავალ მშენებლობა ვერ დასაქმდება რაღაც უნდა განკეთდეს როგორც რაიონში ეს სოფლებში მიიღეთ მონაწილეობა ველოდებით უკეთესობისკენ აი მაგას ის გამოსარება კიდე სუ ყველაფრის შვიდობა გვინდა რაც მთავარია და ქვეყნის წინსვლა იმედი გვაქვს რომ აგერ ყველაფერ აკეთებს და გააკეთებს ოცნებას მის მადა ადრეს და ახლას და მაქ იმედი რომ უნდა გაკეთდეს რაც თუ არის მინუსები რაღაც არჩევნების შემდეგ რიცი გამოსწორება გვინდა გზებია დასახლეში ქუჩის განათება არ მაქვს მაღალთიანში მარტო საირმე არ არის მოხმედრილი ე ვიღაცა თავქარიანის დაგეგმილია მაგ მაგას ნორმალუჩ კი არ აქვს მიც მაგას გეგმო ჯერ მოვდნენ და ინახეს საირმე სად არის მაღალთიანია ლაშე უდე არ არის ის არის მაღალთიანში და საირმე აგერ მოსასწრებს ჩვენ არ ვარ ღმერთს მადლობა, მდგომარეობა ისედაც სტაბილურია, არ არის სავალალო მდგომარეობა. არჩევნების შემდეგ ყოველივე კარგს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველა ადამიანმა, ყველა მუსლიმად მართმადიდებელმა კარგად უნდა გაითავისოს ის, რომ ამ დემოკრატიულ ქვეყანაში ყველას ჰქონდეს თავისუფალი არჩევანის უფლება და თავისუფლად აღმსარებლობის და თავისუფლად ლოცვის უფლება. მოხეში მეჩეთის მოგვარება გვინდა და ბევრი რამის გვესაჭიროება, ძალიან ბევრი რამე. როგორც პირველ ტურში მივეცი, ისე მივეცი ეხლაც, იმას მივეცი, ვიღაც მაშინ იყო, იმას ახლა მივეცი ხმა.